რევს გვიწყობს ეს ქორწმთავრობა. ზია ამ მაღლობელს ორ წლიანზე უშვებს და განცდებში უგაგნებს. გიორგი ახობაძეს ათავისუფლებს და გვახარებს. განცდები გახარება, განცდები ცივი ცხელი, ცივი ცხელი, ცივი ცხელი. გვანჯღრევენ, ხო? გვინჯღრევენ ხო ნერვულ სისტემას? არ გამოუვათ, დიდი დრო არ უწერია ამ მთავრობას. აი, ახალგაზრდა კაცი არის საჭესთან, არ ჩანს, თქვენ არ ჩანხართ და ვსაუბრობთ და მეთანხმება, რომ აი ნერვებს გვიშლიან და ვეუბნები, რომ დიდი დრო არ დარჩა ამ მთავრობას მეთქი. დიდი დრო არ დარჩა, მთავარია ჩვენი ოპოზიცია გაერთიანდეს მეგობარი აქტის გარშემო. გაერთიანდეთ მეგობარი აქტის გარშემო, მე მომმართეთ, იმიტომ რომ მე ვარ მეგობარი აქტის კეთილი ელჩი საქართველოში. თქვენ წარმოიდგინეთ, ასე მოხდა. მე თვითონაც მიკვირს, მაგრამ ასე მოხდა. ხვალიდან ვიწყებ მოლაპარაკებებს ოპოზიციურ პარტიებთან. ერთი არ გაერთიანდნენ მეგობარი აქტის გარშემო, მაშინ ყველაფერი იქნება ცხადი. ასე არ არის? კი ბატონო.